კასპში ახალგაზრდა ქალი გარდაიცვალა მიზეზი სავარაუდოდ გრიპის ვირუსი გახდა. 30 წლის მარიამ ბარდაძემ ვირუსის დამახასიათებელი სიმპტომებით კასპის საავადმყოფოს რამდენიმე დღის წინ მიმართა და მდგომარეობის გაუარესების გამო პაციენტი თბილისში წმინდა მიქაელ მთავარანგელოზის სახელობის კლინიკაში გადაიყვანეს, სადაც ექიმებმა მისი გადარჩენა ვერ შეძლეს. გარდაცვლილი სოფელ კავთისხევიდან იყო და მას სამი მცირეწლოვანი შვილი დარჩა. Patienti Mariam Bardadze, 7 ianuarie, დაახლოებით 21 საათზე, თვითდინებით შემოვიდა ჩვენს კლინიკაში. Pacienti უჩიოდა საერთო სისუსტეს, უჩიოდა სუნთქვის გაძნელებას. Მისივე გადმოცემით ავადი იყო 3 დღეა ვირუსული ინფექციით, იღებდა მედიკამენტებს, თუმცა მედიკამენტების დასახელება არ დაუსახელებია. ეჭვი იქნა მიტანილი. Რა თქმა უნდა, მწვავე რესპირატორული ვირუსული ინფექციის გართულებებზე და ეს პაციენტი კატასტროფის მედიცინის რეანიმობილით გადაყვანილი იქნა ქალაქ თბილისში წმინდა მიქაელ მთავარანგელოზის ჰოსპიტალში.